თბილისში ქორთიარდ მერიოდში საჭადრაკო გრან-პრის მესამე ეტაპი იმართება. გახსნის ცერემონია და კენჭისყრა 14 თებერვალს შედგა და მას ფიდეს აღმასრულებელი დირექტორის ჯეფრი ბორგის, საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტის გიორგი გიორგაძის, სააპელაციო კომიტეტის თავმჯდომარის ნონა გაფრინდაშვილის და მთავარი მსაჯის ფაიკ გასანოვის გარდა ჟურნალისტები და ბუნებრივია თავად მოჭადრაკეები დაესწრნენ. სიტყვით გამოსვლისას ბატონმა ბორგმა საქართველოს ჭადრაკის ფედერაციას მასპინძლობისთვის მადლობა გადაუხადა და სპორტსმენებს წარმატება უსურვა. საქართველოში მესამედ ვარ. თქვენს ქვეყანას დიდი საჭადრაკო მემკვიდრეობა აქვს და ეჭვი არ მეპარება, რომ გრან-პრი უმაღლეს დონეზე იქნება ორგანიზებული. მით უმეტეს, რომ ამის გამოცდილება გაქვთ. შარშან ლოპოტაში ქალთა გრან-პრის უმასპინძლებთ. ფიქრობ, საინტერესო ტურნირი უნდა გამოვიდეს. კენჭისყრის პროცედურა საკმაოდ მარტივი აღმოჩნდა. მონაწილეები თავადვე ირჩევდნენ სასაჩუქრე კომპლექტს, რომელშიც ნომრიანი მაისურები შედიოდა. ამ ნომრების მიხედვით დაწყვილდნენ მონაწილეები პირველ ტურში ერთმანეთის პირისპირ. ჩემი უპირველესი მიზანი რა თქმა უნდა გამარჯვებაა, მაგრამ ძალიან ძლიერი შემადგენლობაა შეკრებილი და არავინ იცის რა მოხდება. საქართველოში პირველად ვარ და მიხარია, რომ ბოლოს და ბოლოს მოვახერხე ჩამოსვლა. პირველი დღის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, აქ ძალიან მომეწონება. თბილისის გრან-პრიზე 7 ქვეყნის 12 უძლიერესი მოჭადრაკე შეერკინება ერთმანეთს. მათგან 5 რუსია, 2 აზერბაიჯანელი, თითო წარმომადგენელი ხავთ ჰოლანდიას, საფრანგეთს, კუბას, უზბეკეთს და საქართველოს. მასპინძლების ღირსებას ბაადურ ჯობავა დაიცავს. გრან-პრიში ესე ადვილად არ ხვდებიან. გრან-პრი ფაქტიურად ეს არის მესამე ტურნირი თავისი მნიშვნელობით, პირველი ეს არის სოფლიო პირველობა და ოლიმპიადა, მე თანაბრად ვაყინე პირველ-მეორე ადგილზე და შემდეგ მოდის გრან-პრი. ამ გრან-პრის დატვირთვა აქვს თავისი მარტო სპორტული არა, კომერციულიც, იმიტომ რომ ძალიან კარგი პრიზებია და შემდეგ გრან-პრის გამარჯვებული საერთო ჯამში უფლებას იღებს სოფლიო პირველობაზე მატჩის თამაშის, ასე რომ ეს არის ძალიან სერიოზული ტურნირი. უძლიერესი სპორტსმენები მონაწილეობენ და პლუს თუ რომელიმე ქვეყანა იღებს გრან-პრის ჩატარების უფლებას, მაშინ ორგანიზატორებს აქვს საშუალება თავიანთი ერთი მოჭადრაკე ჩართონ. ნახოთ ახლა როგორ წარიმართება ბრძოლა, წინასწარ ამის თქმა არა აქვს, მას თავისი ფავორიტებიც ყავს რა თქმა უნდა, თუმცა ყველა მაღალი დონის არის, ასე ვთქვათ, მონაწილე ამ ტურნირში. ერთადერთი ვისარგებლო შემთხვევით და ბადურს უსურვებ წარმატებას. თითოეული მოჭადრაკე ყველა მოწინააღმდეგეს თითოჯერ შეხვდება. 11 ტურის შემდეგ კი 28 თებერვალს გამარჯვებული გამოვლინდება.